ეხლა შენ ძმა TikTok-ში. ხუნდესო შეაგებს. შენიგენი. აქ შენ ხუნდესო როგორ აგინებ შენ და შენი ტიქის ეს აუდიო მასალა გორში არასრულწლოვნებს შორის მომხდარი სისხლიანი გარჩევის საქმის მთავარი მტკიცებულებაა. შაბათის ეთერის მიერ მოპოვებული ჩანაწერი შოკის მომგვრელია. დასტურდება, რომ 13 და 15 წლის ძმები ჯგუფურად სასიკვდილოდ მხოლოდ იმის გამო ცემეს, რომ ახალგაზრდების ჯგუფს ისე როგორც 90-იანებში ხდებოდა, ეგრეთ წოდებული შავებისთვის და უბნის მაყურებლებისთვის სავარაუდოდ ერთგულება უნდა დაემტკიცებინათ. შენ ხუნდესო როგორ აგინებ შენ და შენი ტიქის ჩვენს მიერ მოპოვებული აუდიო ჩანაწერი 17 წუთიანია და უმძიმესი დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. ამიტომ დღეს მხოლოდ იმ ფრაგმენტებს ვასაჯაროებთ, სადაც დაპირისპირების მონაწილე მოზარდების იდენტიფიცირება არ ხდება. სკოლის მოსწავლეებს შორის ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევის ეპიცენტრი 16 მაისს გორში ეს დანგრეული შენობა გახდა. ჯგუფური ჩხუბის დროს არასრულწლოვან ძმებს იმდენად მძიმე დაზიანებები მიაყენეს, რომ ერთ-ერთი კლინიკაშიც კი მოხვდა. საგანგებოდ იყო სავარაუდოდ შერჩეული დაპირისპირების ადგილიც. ძველი წისქვილ კომბინატის ტერიტორიაზე მიტოვებული და ნანგრევებად ქცეული ეს შენობა, სადაც არც მოსახლეობა ცხოვრობს და არც თვითმხილველები არ იქნებოდნენ. ანუ არის ყველაზე მიყრუებული ადგილი, ხო? აქ ყველაფერს ნახავს ინა ის, რასაც გაგიგონია ყურით დაინახავ თვალები. თვითმხილველი ვერ იქნებოდა, ხო, ვერავინ? არასებული. ანუ იმიტომ რომ ხალხი არ ცხოვრობს ახლოს. ბატონო მეუღლე, 16 მაისს სახლში იყავით? კი. ჩხუბი გაიგეთ? სად იგეთ? ბავშვების. ყურმოყვრითა. რა გაიგეთ? რა უჩემია და გადასულა და ხა პირადად არაფერი. იმ ტერიტორიას ყურადღებას არ აქცევს პოლიცია? პოლიცია ჩაბარებული აქვს, როგორ არ უნდა მიაქციოს რაღაცაზე გადახვიდე. ან მოიპარო რაღაცა და დაგიჯერენ და რა ვიცი, დანარჩენი. და როცა ბავშვები ერთვენს ცემენ და გარჩევა ვერ იგებენ. ვერ იგებენ. 1000 მილის გაპატრული. საშიშია რა თქმა უნდა, დღეს თუ იმ ბავშვს მოვიდა, ხვალ ჩემ შვილიშვილებს მოუვათ და ამაზე წინასწარ ხო უნდა ვიფიქროთ. ხალბატონო მარი. ტერიტორია საერთოდ მიტოვებულია ეს კომბინატის ტერიტორია. რომელი? კომბინატის. ეს ხო დანგრეული კი მიტოვებულია. ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევის საქმეზე ბრალდებული 4 არასრულწლოვნიდან 16 წლის მოზარდი ახლაც ციხეშია. დანარჩენები კი სასამართლოს გადაწყვეტილებით მშობლების მეთვალყურეობის ქვეშ თავისუფლებაზე რჩებიან. თუმცა პოლიციის ფაილებით გინდება, რომ ჯგუფური გარჩევის ყველა ფიგურანტის ან ორგანიზატორის იდენტიფიცირება გამოძიებამ ჯერ კიდევ ვერ შეძლო. ბრალდებულ 4 პირთან და გამოძიებისთვის ამ დრომდე დაუდგენელმა პირებმა ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს შეურაცხყოფისთვის 16 მაისს ანწუხელიძის ქუჩის მიმდებარედ ჯგუფურად ხელით და ფეხით სემეს არასრულწლოვანი ძმები. მომხდარზე გამოძიება ახლაც გრძელდება. ახალგაზრდებს შორის სისხლიანი გარჩევით დასრულებული ჩხუბი კი ჩვენს მიერ მოპოვებული პოლიციის ფაილებით გინდება, რომ გორში 16 მაისს დილიდან დაიწყო. დასარაღლებული ძმები გამოძიებისთვის მიცემ უჩვენებაში ყვებიან, რომ იმ დღეს მათ ტელეფონზე უცნობი პირები სხვადასხვა ნომრებით რეკავდნენ და შეხვედრას აიძულებდნენ. ჩემი ძმის ტელეფონზე დილიდან რეკავდა უცხო ნომერი, რამდენჯერმე ვუპასუხეთ და შეხვედრა გთხოვეს. ჩვენ არ შევხვდით, რადგან არ ვიცნობდით მათ. კიდევ დარეკეს და დედამ უპასუხა. უცნობა პირმა უთხრა სახელი და გვარი და მოატყუა, რომ თითქოს ჩვენი ძმაკაცი იყო. დედამ უთხრა, რომ სახლში მოსულიყო ჩვენთან. ამის შემდეგ ბიჭმა ტელეფონი გათიშა და აღარ დაურეკავს. ამ სატელეფონო ზარიდან რამდენიმე საათში 13 და 15 წლის სკოლის მოსწავლეები სახლთან ახლოს სტადიონზე სათამაშოდ გავიდნენ და მეგობრებს შეხვდნენ. მოულოდნელად კი მათი ინფორმაციით ძმები ეგრეთ წოდებული კომბინატის დასახლებაში ამ მიტოვებული შენობის ნანგრევებში საქმის გასარჩევად დაიბარეს. ჩვენ დედამ საღამოს 6 საათზე სტადიონზე სათამაშოდ გაგვიშვა. იქ შევხვდით ჩვენს მეგობარსაც. მოულოდნელად ერთი ჩვენი ნაცნობი მოვიდა და გვითხრა, რომ სტადიონთან ახლოს ძველ შენობაში გვიბარებდნენ მე და ჩემს ძმას. გადავედით მეგობართან ერთად, იქ კი 10-მდე ბიჭი დაგხვდა.
16 მაისს საღამოს 6 საათზე ამ მიტოვებულ შენობაში ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევაზე ერთმანეთის პირისპირ 15-მდე მოზარდი აღმოჩნდა. არასრულწლოვნებიდან ერთ-ერთმა როგორც ჩანს შეხვედრის ჩაწერა გადაწყვიტა. აუდიო მასალა შოკის მომგვრელია ისმის, როგორც თხოვს 13 წლის ბავშვს ჩხუბის ერთ-ერთი ფიგურანტი პასუხს ქურდების გინების გამო და როგორ იწყება სასტიკი ფიზიკური ანგარიშსწორება. ეხლა შენ ძმა TikTok-ში ქურდებს რო შეაგებს გააჩეთ ძმა შენ ქურდებს როგორ აგინებ შენ დედა შენი დედის დავით ეხლა აუ დაიცა წახვედი ჩემი დედა აუ თავრო ქურდებს შეაგებ ამის ქურდები ვიჭო შეხედე კაც არაჩი მე არ შემიგინები вообще გენმა ძმა შეაგნ ამას აუ გადახსნილია აქ ჩემი დედაში. არასრულწლოვანი ძმების ჯგუფურიცემა რამდენიმე წუთი გაგრძელდა. 13 წლის მოზარდმა პოლიციას დეტალურად მოუყვა ჯერ როგორც ემესის, შემდეგ კი როგორ აყურებინეს ძალადობა მის 15 წლის ძმაზე. ჯერ მე დამარტყეს, დამაგდეს ზირს და კიდევ დამარტყეს. ცემის დროს მესმოდა ჩემი ძმის განწირული ხმაც. მე სისხლი მომდიოდა თვალიდან, სისხლიანი იყო ჩემი ძმაც. აუდიო ფაილის თანახმად სკოლის მოსწავლე ძმებს თავდასხმის დროს TikTok-ზე კანონიერი ქურდის შესახებ დაწერილი კომენტარის გამოედავებოდნენ, მაგრამ გამოძიებამ ასეთი მტკიცებულების არსებობა ვერ დაადგინა. ამიტომ ჩნდება ვერსია, რომ მიზეზი ახალგაზრდების დაჯგუფებამ სავარაუდოდ უბნის მაყურებლების წაქეზებით ან მათი მხარდაჭერის მისაღებად გამოიგონეს და არასრულწლოვანი ძმები, რომლებთანაც სავარაუდოდ მანამდე კონფლიქტი ჰქონდათ, უბრალოდ დაჩაგრეს. როდესაც მივედით ადგილზე დაგხვდა 10-მდე პიროვნება. ერთ-ერთმა ჩემს მეგობარს უთხრა, რატომ მაგინე TikTok-ზე და რატომ აგინე ეგრეთ წოდებულ ქურდებსო. ჩემმა მეგობარმა უთხრა, რომ არ უგინებია, თუმცა ამ პიროვნებამ დაარტყა. ჩემი მეგობარი დავარდა ბალახებში, შემდეგ წაქცეულიც ემეს, თუმცა მსგავსი კომენტარი ან ვიდეო რომ ჩემმა მეგობარმა ეგრეთ წოდებულ ქურდებს აგინა, მე არსად მინახავს. დაიგეგმა თუ არა არასრულწლოვნებს შორის სისხლიანი გარჩევა ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭების მხარდაჭერის მოსაპოვებლად. დაკავებული 16 წლის მოზარდის ადვოკატი არ უარყოფს, რომ ჩანაწერით ეს მოტივი იკვეთება, თუმცა გვარწმუნებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს შავ სამყაროსთან არც შეხება და არც კავშირი არ აქვს. გარკვეულ მომენტში შესაძლებელია უამრავი რაღაც თქვა, უბრალოდ მოტივი ეს არ ყოფილა. იყო პირადი შეურაცხყოფა, პირადი. რატომაც ბოდიშის მოხდა უნდათ დაზარალებულისგან, როგორც ჩემი დაცვის ქვეშ ყოფს, ასევე სხვა ბიჭებსაც. რომელსაც სხვათაც აგინა, კი? ჩვენ გამოვცხადით, მაშინ როდესაც დაკავების განჩინებაც კი არ ყოფილა სასამართლოს მიერ გაცემული. და ის მოტივი და საფუძველი დაკავების მიმალვის საფრთხე იყო ჩემთვის ძალიან საკვირველი და იყო უკანონო. დაკავებული 16 წლის მოზარდი დანაშაულს ნაწილობრივ აღიარებს, მაგრამ ის ჩხუბის სხვა ფიგურანტებისგან განსხვავებით მაინც ციხეში გაუშვეს. ეს კი უფლებადამცველის თქმით უკანონო გადაწყვეტილება იყო. თამარ თედლიაშვილი ამბობს იმასაც, რომ პოლიციას ამ ეგრეთ წოდებული გარჩევის პრევენცია შეეძლო, თუმცა ეს განზრახ არ გააკეთეს და რეაგირება მხოლოდ მაშინ მოახდინეს, როდესაც ახალგაზრდებს შორის დაპირისპირება სისხლიანი გარჩევით დასრულდა. მოხდა ჩაწერა ჩხუბის ტელეფონის მეშვეობით. ეს ვიღაცამ დაგეგმა. ის რომ ბავშვები უნდა გასულიყვნენ, მათ შეხვდებოდნენ ადამიანები, ვისაც ინტერესი ჰქონდა შეხვედრის და მოხდებოდა მტკიცებულებების შექმნა. ეს ჩემი ვარაუდია. კიდე შეიქმნა კიდევაც. რომ პოლიციას პრევენცია შეეძლო, მაგრამ ეს არ გააკეთა. თუ არ შეეძლო პრევენცია, ეს ცოტა მათ სისუსტე შემიძლია ჩავთვალო. ახლა ჩნდება კითხვა, რატომ ვერ მოხდა ამ ძიმე დანაშაულის პრევენცია? ფაქტებით დასტურდება, რომ ახალგაზრდებმა ეგრეთ წოდებული გარჩევის ორგანიზება დილიდან დაიწყეს. ეს იცოდნენ მშობლებმაც და სავარაუდოდ იცოდა პოლიციამაც. პოლიციის დახურულ შენობაში არ შეიძლება შემოსვლა. მოადგილეს შეიძლება. სულანი არიან სამსახურში, არიან გასულები გარეთკენ. კი, მაგრამ პრევენცია რატო ვერ მოხდა? ბატონო, სკოლის მოსწავლეები ქურდულ გარჩევაში პრევენციაზე არიან გასული. ხორში არანაირი პრობლემა არ არის. ანუ პრობლემა არ არის პატარა ბავშვები რომ შავი სამყაროს გამო ერთმანეთს ცემენ არ არის მიბრძანდით მეთქი
გორის პოლიციის სამმართველოში ჩვენს კითხვებს არ პასუხობენ, მაგრამ საგამოძიებო უწყება, რომ დანაშაულის პრევენციას არ ახდენს, ამ პრობლემაზე უფლებადამცველებით საუბრობენ. არსებობს კანონით გათვალისწინებული ვალდებულებები, რაც პრევენციისთვის უნდა შეასრულო. ხშირად ეს არ სრულდება ხოლმე, ამიტომაც მთელი ეს სისტემა უფრო მეტად რეაგირებაზე არის ორიენტირებული და ნაკლებ ყურადღებას უთმობს პრევენციას. გორში ახალგაზრდებს შორის მომხდარი ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევა იურისტებისთვის კიდევ ერთი საგანგაშო სიგნალია, რომ მოზარდებში კრიმინალური სუბკულტურის გავლენები იზრდება და ეს არაერთი კვლევითაც დასტურდება. დადგენილია, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში ეგრეთ წოდებულ შავ სამყაროს დავების გადასაწყვეტად სულ უფრო მეტი ადამიანი მიმართავს. კვლევით გამოიკვეთა, რომ ყოველ მეხუთე ადამიანი, დაახლოებით 21%, მათ მიმართ განხორციელებული ჩაგვრის თუ სამართლობის შემთხვევაში დასახმარებლად სწორედ კრიმინალური სუბკულტურის წარმომადგენელს მიმართავდა. ასეთ დამოკიდებულებებზე გავლენას ახდენს სხვადასხვა ფაქტორები. ერთ-ერთი ფაქტორი არის კანონის უზენაესობისა თუ მართლმსაჯულების სისტემის მიმართ უნდობლობა. შავი სამყაროს გავლენების გაძლიერებას ხელს მათ მიმართ უფლებადამცველების აზრით ქართული ოცნების დამოკიდებულებაც უწყობს, რადგან რეჟიმი, რომელიც ყველა არჩევნებზე ქუჩას და ეგრეთ წოდებულ შავ სამყაროს არჩევნებისთვის იყენებს, ამით ხელს საზოგადოებაში და მოზარდებში მათ რომანტიზებას უწყობს. როდესაც ადამიანი ხედავს, რომ მათ შორის გარკვეული პოლიტიკოსები, ხომ, იყენებენ არაფორმალურად ან ირიბად ასეთ ჯგუფებს, ხო, პოლიტიკურ პროცესებში, რა თქმა უნდა, შემდგომში ეს აჩენს განცდას, რომ ეს არის პრობლემის მოგვარების მისაღები ფორმა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, ასეთი ფაქტორიც ხელს უწყობს გავსი მენტალიტეტის გაჩენას. გორში სკოლის მოსწავლეებს შორის ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევის საქმეზე განაჩენს ახლა 16 წლის მოზარდი ციხეში ელოდება. ფსიქოლოგების მეთვალყურეობის ქვეშ არიან დაზარალებული არასრულწლოვანი ძმებიც.